დაემატება თუ არა კალაძის გაჭიანურებული პროექტების სიას წერეთლის გამზირის რეაბილიტაციაც. კითხვას საფუძველი მისცა არაერთმა შეფერხებამ, მათ შორისაა დიდუბის ხიდიდან სამტრედიის ქუჩამდე საგზაო სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც აგვისტოში უნდა დაესრულებინათ, მაგრამ კალაძემ ვადა კიდევ ორი თვით გაზარდა. აქ საკვანძო დეტალია, რომ სამუშაოებს აწარმოებს კომპანია, რომელიც მერიამ 8ჯერ უკვე დააჯარიმა, მიზეზი კი 24 საათიანი სამუშაო პირობების დარღვევა. კიდევ რამდენ ხანს მოუწევთ წერეთლის გამზირის მცხოვრებლებს მტვერში, ტალახსა და ხმაურში ცხოვრება. ნატა ჭელიშვილი გაგვიზიარებს არც თუ ისე დამაიმედებელ პროგნოზებს. ნატა, რატომ გვაქვს პესიმისტური მოლოდინი? გურამ, პირველ რიგში გეტყვი იმას, რომ წერეთლის გამზირზე, კონკრეტულად კი დიდუბის ხიდიდან სამტრედიის ქუჩამდე სარეაბილიტაციო სამუშაოებს ახორციელებს კომპანია მინელიუმ ბილდერ გრუპი და სწორედ ამ კომპანიას ამ მონაკვეთზე გზის საფარი უნდა დაეგო აგვისტოში, თუმცა ნაცვლად ამისა კომპანიამ თბილისის მერიას ვადების გაზრდა მოთხოვა და 120 დღიანი ვადა თბილისის მერიამ კომპანიას 180 დღემდე გაუზარდა. ეს ყველაფერი კი იმ ფონზე მოხდა, როცა თბილისის მერიამ კომპანია უკვე ვაჭერდა დააჯარიმა და ამის მიზეზი იყო ის, რომ კომპანია 24 საათიან სამუშაო პირობებს არ ყვევდა. ჩვენ მოქალაქეებს ვკითხეთ, აქვთ თუ არა მათ იმედი, რომ წერეთლის რეაბილიტაცია დასრულდება თათქმულ ვადაში, თუმცა მოქალაქეები ამბობენ, რომ მათ ამის იმედი არ აქვთ, გვიყვებიან, რომ ხშირად ამ მონაკვეთზე სარეაბილიტაციო სამუშაოები საერთოდაც არ მიმდინარეობს. გარდა ამისა, მოქალაქეების თქმით, მას შემდეგ, რაც დაიწყო წერეთლის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოები, მოქალაქეები ამბობენ, რომ დღის ნებისმიერ მონაკვეთში ამ ადგილას არის სატრანსპორტო კოლაფსი. ოქტომბერში თქვენს და მეორე ოქტომბერისთვის დასრულდება რაღაც. იმიტომ რომ ხან მუშაობენ, ხან არ მუშაობენ, ხან ცხელა, ხან წვიმა, საათობით ველოდებით ტრანსპორტს. საცობია დიდი, რომ ძალიან აი მე მჯდარვარ საათნახევარი 2 საათი ავტობუსში, რომ რაღაც ბარგი მაქვს ხოლმე და ვერ ჩავდივარ. საშინელებაა, ფეხით დავდივარ სამსახურში. ხიძეც ეგრე ამბობდნენ, რომ სექტემბერში უნდა დასრულდესო, მაგრამ აი რა დღეში ვარ და არა მგონი ავთარობის ხელში. ისე მიდი სამუშაოები დაბალი ტემპით ძალიანა, რომ მეტი რო არ შეიძლება. რა შეეხება ოპოზიციის, ოპოზიციის ერთი ნაწილი ამბობს, რომ სწორედ გაჭიანურებული სარეაბილიტაციო სამუშაოები მოქალაქეებს უქმნით დამატებით დისკომფორტს. ისინი ამბობენ, რომ კახი კალაძის ფუჭი დაპირებები არაერთხელ მოვისმინეთ, ხოლო ხელისუფლების ოპონენტების მეორე ნაწილი ამბობს, რომ ისინი სავარაუდო კორუფციის რისკებს ხედავენ. ყოველდღიურად თბილისია ნახევარი და ერთი წლით გადაკეტილი ქუჩები, აოხრებული მიმდებარე უბნები და ადამიანებს უწევთ გაუსაძლის პირობებში ცხოვრება და გადაადგილება. ეს ყველაფერი არის გამოწვეული იმით, რომ პრიორიტეტი ქალაქის მერის არ არის შესრულებული სამუშაოების ხარისხი, არამედ დროული დასრულებული ინფრასტრუქტურული პროექტები, არამედ მისი კორუფციული ინტერესებია და ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ ყველა ის კომპანია, რომელიც არის ტენდერში გამარჯვებული, არის დაახლოებული კახი კალაძის გარემოცვასთან და არის ქართული ოცნების შემომწირველი. საგზაო სამუშაოები კონკრეტულად დიდუბიდან სამტრედიის ქუჩის, დიდუბის ხიდიდან სამტრედიის ქუჩის მონაკვეთამდე უნდა დასრულებულიყო 120 დღეში და გაუგრძელეს ვადა 180 დღემდე. ამ კონკრეტულ შემთხვევაზე გვაქვს საუბარი და საგზაო სამუშაოებზე გვაქვს საუბარი, რადგან საგზაო სამუშაოები აფერხებს მანქანის განლადობას და ამიტომ არის საცობი. თორემ ის, რომ იანვარში დასრულდება და გარეგანათების ბოძი არ უშლის ხელს მანქანის გადაადგილებას. კონკრეტულ მონაკვეთზე ვეუბნებით კალაძეს, რომ რატომ მოხდა, რომ ვადებში ვერ შეასრულა სამუშაოები კომპანიამ. თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანი ამბობს, რომ გაურკვეველია კონტრაქტის შიდა პირობებში რა ვადები შეიცვლება, თუმცა ის ამბობს, რომ საზოგადოებას არ უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თითქოს წერეთლის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოები დათმულ ვადაში არ დასრულდება. ირაკლი ბენდელიანმა დღეს კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი და აღნიშნა, რომ წერეთლის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდება იანვარში. როდესაც ლუბივტი დავიწყეთ, მე თვითონ ვარ რამოდენიმეჯერ ის ყველა ტელევიზიას ჩაწერილი და ყველგან ხაზგასმით ვამბობდით, რომ წერეთლის გამზირის რეაბილიტაციის დასრულების ვადა იყო იანვრის თვე. უბრალოდ გაურკვეველია ხარ კონტრაქტში შიდა ეტაპები, რაღაცა კონკრეტული ეტაპის რაღაცა ვადა შეიცვლება,
აი ეს ინფორმაცია მოსახლეობას არ უდამევაწოდო, თითქოს დაპირებული ვადა წერეთლის გამზირის დასრულების ვერ შესრულა. სისრულე ტყუილი არის და ეგ არის მიზანმიმართულად გავრცელებული სიცრუე. საინტერესოა, დასრულდება თუ არა ნამდვილად წერეთლის გამზირის რეაბილიტაცია დათმოლვადაში იანვარში. თავად წერეთლის რეაბილიტაცია კი 20 აპრილს დაიწყო. ჩვენ არაერთხელ გვახსოვს მაგალითად კახი კალაძის მოწოდება და ის ყოველთვის ამბობდა, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდებოდა დათმოლვადაში, თუმცა გვაქვს არაერთი მაგალითიც, მაგალითად ჭავჭავაძის გამზირი და ასევე მეტროსადგური გოცირიძე, რომლის სარეაბილიტაციო სამუშაოებიც ობიტ გაიწერო. ნატა, მადლობა. მოკლედ, თუ ამ წარსულში გაცემული დაპირებების შესრულების ტემპი თუ იმსჯელებთ, წერეთლის გამზირზე შეგვიძლია გარკვეული ვარაუდები გამოთქვათ. ნატა ჭელიშვილი იყო პირდაპირ ეთერში. მადლობა.